აი მე გაკეთებ. როგორ თვალდა Someone to count on in a world ever changing. Here I am, this town where you're standing. What you need is a lover, someone to take over. მადლობა იმას ვინც მოვიდა, იმას ვინც ვერ მოვიდა და ვინც ძალიან მალე მოვა. მადლობა იმას ვინც მიყურებს, ვინც ვერ მიყურებს, ან მიყურებს და ვერ მიყურებს, იმიტომ რომ დანაშაული აქვს ჩემ წინაშე. ეგ სხვა თემაა, მაგრამ მაინც. შენ ავრილი ხცილა, იღვწევს დილა, ცისფერი ღამი. წელმოწყვეტი იები ტკილა, შენ მაპატიე თუ შემიყვარდი. წელმოწყვეტი იები ტკილა, შენ მაპატიე თუ შემიყვარდი. დღეს 25 დეკემბერს სტარტდება რიგით მეათე საიუბილეო ნომრის დაჯილდოების ცერემონიალი და ასევე საღამო, მუსიკალური საღამო, ჟურნალი ექსკლუზივისა, რომელიც არის ბიზნეს ანალიტიკური ჟურნალი და ძირითადად შეეხება ბიზნეს სფეროს, რა თქმა უნდა, როგორც მიხვდით დასახელებიდან და ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ გავაშუქოთ ნებისმიერი თემა, რაც ხდება ბიზნეს გარემოში საქართველოში და მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ მომხმარებელს მივაწოდოთ ინფორმაცია ამომწურავად. ჩვენი ჟურნალი მიუხედავად იმისა, რომ სარეკლამო კუთხით მუშაობს, ჩვენ ვცდილობთ ყველანაირად იმისათვის, რომ ჩაიწეროს კომპანიის დირექტორებთან ინტერვიუ, დაიწეროს სტატიები ჩვენი ჟურნალისტების მიერ და ასევე ყოველი სიახლე, რაც ხდება ქართულ ბიზნეს გარემოში, ჩვენ გავაცნოთ ქართულ მომხმარებელს. მე კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავხადო დღეს. დღეს მოკლედ იქნება სამადლობელი საღამო. იქნება შოუ პროგრამა და არ იქნება ბევრი ინფორმაცია. იმიტომ რომ ბევრი კომპანია, რომელიც დღეს აქ არის, მინდა ვთქვა, რომ ჩვენთან ერთად ნაბიჯ-ნაბიჯ ვითარდება. ბევრმა კომპანიამ ჩვენთან ერთად, ჟურნალ ექსკლუზივთან ერთად აიდგა ხერხი. მსახიობი და ესე იგი გადაცემების და თამაშობის წამყვანი ნატა გულიაშვილი და იმდენად მომწონს შენი ჩაცმულობა, რომ ესე იგი უფასო რეკლამას გავუკეთებ, რომ იმდენად მომწონს, რომ ამ ახალ წელს 31-ში მე მიმყავს ორი კონცერტი და აი მე მინდა რომ აი ეს ტანსაცმელი ჩავიცვა და დამანახე ვინ ჩაგაცვა. მხოლოდ და მხოლოდ პრესის, ტელევიზიის და ასე შემდეგ წარმომადგენლებისგან ექსკლუზივს ერგო იმის პატივი, რომ დასწრებოდა კომპანია ეკოლოსის გახსნას, ესე რომ ვთქვა, და კონფერენციას, რომელიც რედისონში გაიმართა. ეგასაღამოში გოგზებოხარ? დღეს საკმაოდ უჩვეულო ვითარებაში ტარდება ჩვენი საიუბილეო საღამო მეათე ნომრისა ექსკლუზივის. მე პირველ რიგში ხმაზე მოგიხდით ბოდიშს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ღამე გავატენე, იმიტომ რომ დღეს მე აქ მდგარიყავი და ჩემი გუნდი მდგარიყო აქ, ამიტომ ამ უჩვეულო ხმისთვის ძალიან დიდ ბოდიშს მიხდით. გარდა ამისა, მოგესალმებით ყველას, ჩემო კარგებო. მე ვიცი, რომ აქ უამრავი ადამიანი არის, რომელიც ჟურნალის საიუბილეო საღამოზე მიუხედავად იმისა, რომ უკვე დღეს მეათე ნომერი გამოვიდა, მეორე, მესამე, მეოთხე და ასე შემდეგ ყველა ნომერის გამოსვლასთან დაკავშირებით გამართულ საღამოზე ჩემთან ერთად იყო. ამისთვის ძალიან დიდ მადლობას მოგახსენებთ, ვინაიდან რომ თქვენ არა, მე არ ვიქნებოდი ასეთი წარმატებული, არ იქნებოდა ჩემი გუნდი ასეთი წარმატებული. კიდევ ერთხელ დიდ მადლობას მოგიხდით და ვიმედობნებ, რომ ჩვენი თანამშრომლობა გაგრძელდება ძალიან დიდ ხანს, ბატონო პარტა. ეს ჩანს. კომპანია ათასოი ჯორჯია. კომპანია ათასოი ჯორჯია. მინდა ავღნიშნო გასაშოშია და ამისთვის უღრმეს. მადლობას გიხდით ქალბატონო ნინო და ძალიან დიდი მადლობა ბატონ დავითს, ვინაიდან არსებობთ, ვინაიდან დღეს ქართულ და ბიზნეს სივრცეს ძალიან კარგად იფხნობ, ძალიან ხარისხიანი პროდუქცია გაქვთ და ამისთვის ძალიან დიდ მადლობას გიხდით და ასევე გადმოგცემთ სიგელს თქვენ და არა მარტო სცენიდან. დიდი მადლობა ყურადღებისათვის. მოგესალმებით. მადლობას გადაგიხდით დღევანდელი საღამოს მიბრძანებისათვის. მადლობას გადაგიხდით იმით, რომ თანამშრომლობთ ჟურნალ ექსკლუზივთან, PR Plus-თან. ასევე დღევანდელი საღამოს ორგანიზატორებს, ჩვენს გუნდს, უკვე ჩემს თანამშრომლებს. მადლობას გადავუხდით იმისათვის, რომ აკეთებენ ბევრ ინოვაციურ პროექტს და ცდილობენ ჩვენი ქართული ბიზნესის, ჩვენი კომპანიები, ჩვენი პარტნიორ კომპანიების პატარა მცირე წვლილი შეიტანონ მათი განვითარებისთვის და საქართველოში სარეკლამო ბიზნესის სფეროს განვითარებაში. 20%-იანი ფასდაკლება ვარცხნილობაზე ნებისმიერი ტიპის, ეს იქნება საქორწინო სადღესასწაულო და ასე შემდეგ. გილოცავ და ბედნიერ შობა ახალ წელს გისურვებთ. და გარჩი ჩვენთან, მოდი, სად ვიყარ, რადგან არ ვიყარ, არ მარტოობა თქვი, არ მოდი თქვი. აა, კარგად იყავით თქვი რა. გარდამწეს დასავლეთ საქართველოს ზემო სვანეთის რეგიონის.